ზღვის უნივერსიტეტში ტრენინგ ცენტრის კურსდამთავრებულთა გამოსაშვები ღონისძიება გაიმართა. საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მენეჯმენტის კურსდამთავრებულებს სპეციალური სერტიფიკატები გადაეცათ. შავი ზღვის უნივერსიტეტთან არსებული ტრენინგ ცენტრი მსურველთათვის მოკლევადიან სასერტიფიკაციო პროგრამებს ახორციელებს. ცენტრის ბაზაზე უკვე 400-მდე კურსდამთავრებული გადამზადდა. მაღალკვალიფიციური თეორიულ-პრაქტიკული ცოდნის მიღებას ქართველებთან ერთად უცხოეთიდან მოწვეული პროფესიონალები უზრუნველყოფენ. ტრენინგ ცენტრში კურსების გავლა ბიზნესის მართვის, მარკეტინგისა და PR მენეჯმენტის განხრით ნებისმიერ მსურველს შეუძლია. თითოეული ტრენერი ცდილობს ამ ტრენინგზე გადასცეს მისი ცოდნა და გამოცდილება, რომელიც დაგვიგროვდა წლების განმავლობაში და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ ეფექტურია ეს ტრენინგი იმდენად, რამდენადაც შედეგები, რომელსაც ჩვენ ბოლოს ტესტირების ან პრეზენტაციების წარმოდგენის დროს ვნახულობთ, აჭარბებს ყოველგვარ მოლოდინს. გავიარე ორთვიანი სასწავლო პროგრამა მარკეტინგი და მომხმარებლის ქცევა. სასწავლო პროცესი იყო ძალიან აქტიური, ცოცხალი, საინტერესო. დავამთავრეთ დღეს სწავლა და გადმოგვეცემა სერტიფიკატები.